ქართულმა ოცნებამ გორში აქციის ჩატარებისთვის მზადება დაიწყო. დღეს კოალიციის გორის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა თამას შიოშვილმა აქციის ჩასატარებლად ფართის გამოყოფისთვის განცხადება მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიმართა. კოალიცია 15 ივლისისთვის მხარდამჭერების შეკრებას მუნიციპალიტეტის გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე გეთმავს. მიმართეთ ბატონ დავით ხმიედაშვილს მოთხოვნით, რომ დაგვითხოვნ ტერიტორია, გამოგვიყვნენ, ეს არის ადმინისტრაციული შენობის წინ მდებარე ტერიტორია სტალინის 16-ში და დავილოდებით პასუხს. წესით კანონით არის გათვალისწინებული, 5 დღით ადრე უნდა მიმართოთ, მაგრამ ჩვენ დღეს მოგხსენება 3 რიცხვია და დაახლოებით 12 დღე არის წინ და მე გონია, რომ ალბათ გამოგვიყვნენ ადგილს და შეფერხებები არ გექნება.